ეს ძალიან ლამაზი ბინა მინდა გაჩვენოთ საბურთალოზე, უნივერსიტეტის ქუჩაზე, 87 კვადრატული მეტრი მესამე სართულზე სტუდიოს ტიპის მისაღები სივრცე. სამზარეულოში აბსოლუტურად ყველაფერი არის იმისათვის, რომ თავი იგრძნოთ კარგად, ელექტროლუქსის ტექნიკა არის ძირითადად, აქ კი მაგიდა. გამორჩეული ხის ფეხით, ხის სკამებით, ჭაღიც ძალიან მომწონს, აქეთ კი გვაქვს უკვე მოსასვენებელი სივრცე, ტელევიზორის კედელი. აივნიდან ხედიც დავაფიქსიროთ, ეს არის ძალიან ახლოს კომპლექსი თავად ახალ ხიდთან და პირდაპირ ვუკავშირდებით ძალიან მარტივად ბაგებს. ეხლა კი ვნახოთ ორი საძინებელი. ორი საძინებლის გარდა ესეთი ძალიან საინტერესო წყობა გვაქვს აქ არის სველი წერტილი. გამორჩეული ფილებია, ფერები ასევე სველ წერტილში, თანამედროვე მინიმალისტური, ეს კი შემოსასვლელი სივრცე. შემოსასვლელ სივრცეში სარკე, დიდი უზარმაზარი კარადა და ასევე საგარდერობე ოთახი, სადაც არის სველი წერტილიც, ასევე სარეცხი მანქანაა დამონტაჟებული. საძინებელი ნომერი 1, რომელიც არის 13 კვადრატული მეტრი და ასევე საძინებელი ნომერი 2, რომელიც არის 15 კვადრატული მეტრი. ძალიან მომწონს ზოგადად ეს კომპლექსი ძალიან მიყვარს და ეს ბინა ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად, ლამაზად და გემოვნებით არის გარემონტებული. დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებელია, რომ დაგვიკავშირდეთ და არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა დროებით.